that's cool, maybe so is you. That's how I roll. If I'm shining, everybody gonna shine. Darbazi არის აღთავანებული, ნაწილი დარბაზის ფეხზე იდგა და ნი მაესტროს უნდა ტიბელი თქვას. არ შეიძლება რომ ჩვენი შეფასების ქრონომეტრაჟი ამოვიღოთ და კიდე ერთ ხელ მოვისმინოთ. აი, რა კარგი. ამაზე კარგი შეფასება არ არსებობს. მაშინ მე მათქვენდეთ რომ არა, ბოლოში ვიტყვით თუ შეიძლება, კაი? არა, ბოლოში ვიტყვით, ბოლოში. რომელი დაიწყებთ? ერთადერთი რაც შემიძლია თქვა არის ის რომ პირველი რასაც ვიზა, როდესაც შესანიშნავი შოუ დასრულდება, ჩავჯდები მანქანაში და ბოლო ხმაზე ჩავრთავ ამ ჩანაზე. ჯუსი. კარგი, მე ნატო. მე სიმადლობა. მადლობა ირაკლი, ნატო. ნატო, ჩავჯდებით ირაკლის მანქანაში. აუცილებლად, ჩვენ შევთანხმდით, რომ ამას ვაკეთებ. მაგრამ ეხა ფიქრობდი, ეს სეზონი დამამახსოვრდება და ასოციაციურად წამოვა რომ გამახსენდება მეორე სეზონი დიდი სცენის. სხვას ბოდიშს უხდი, მაგრამ რა ვქნა, ამ სიმღერით გამახსენდება. ეგრევე მემე, აი ამ შესანიშნავი სიმღერი და ასეთი შესანიშნავი შესრულებით მემე მაგარი გოგო ხარ. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა, ნატო. დავამატეთ, ესე იგი, მაინც ჩვენ გვიყურებს ტელემაყურებელი და საბოლოოდ შედეგები თუნდაც დღეს როგორ განაწილდება არის მათზე დამოკიდებული. ჩვენ მაინც ოთხივე ჟიურის წევრმა დღეს უფრო ლოიალურად მიუდექით კონკურსანტებს და რაღაცეებზე თვალი დავხუჭეთ და მთლიანობის ესე ვთქვათ შედეგი ხვიგულისხმეთ, იმიტომ რომ ეს ახლა ერთიანად ყველა და ყველაფერი ათიანების ღირსი ნამდვილად არ იყო, მაგრამ ნუ ჩვენ რა თქმა უნდა ესე გავაკეთეთ. მე ის შემთხვევაა, რომელიც არათუ ყველაზე მაღალი შეფასების ღირსია ახლა და ბევრ
ჯერ. არამედ მე იმის თქმა მინდა ამ შემთხვევაში, რომ ტელემაყურებლებს მიუმართავ, სარგებლობ ჩემდამი მათი დიდი ნაწილის რაღაც დადებითი დამოკიდებულებით და თუ კი ჩვენ ყავს ბიჭები, რომლებსაც ზურგს უმაგრებს თავისი რეგიონი და ჩვენ დიდი გამოცდილება გვაქვს, რომ ყოველთვის აჭარიდან არის დიდი მხარდაჭერა და გიორგი ფუტკარაძეს ეკუთვნის კიდევაც და აქვს, ისევე როგორც კახეთი გვერდით უდგას ჩვენს ლევანს, ყოველთვის ასეთ დროს ნიჭის მიუხედავად ცოტა იჩაგრება ხოლმე, ვისაც ესეთი რაღაც კონკრეტული რეგიონიდან არ არის და დაუშვათ არის დედაქალაქიდან. ამიტომ მე მინდა ყველას ვთხოვო და მათ შორის კახელებს დააჭარლებს, რომ აი თქვენ ხო გაუგზავნეთ თქვენი ზარი, თქვენი კუთხის არაჩვეულებრივ ჩვენ კონკურსანტებს. ეხა კიდევ ერთხელ თქვენივე ტელეფონებიდან მემესაც დაუმესიჯეთ და უბრალოდ დაურეკეთ და ეს ბევრად უფრო ღირსეული ალბათ იქნება მოქმედება თითოეული თქვენგანისგან და ასევე ყველას, ვინც ეხა აიღო ტელეფონი, ძალიან გამიხარდება, რომ მე იყოს ერთ-ერთი ლიდერი აი ამ ჩვენ სამეულში. ოჩახ ნიკა, ოჩახ. დიდი მადლობა. ჩვენიერი და ახლა გიორგი დაიკაპიტა ხელები და გისმენთ. ანუ ყველაზე მნიშვნელოვანი კონკურსანტის ცხოვრებაში არის ის, თუ როგორ გაგრძელდება კონკურსის შემდეგ. ხო, კონკურსმა მოგცა არაჩვეულებრივი შესაძლებლობა, რომ შენ თავი გეჩვენებინა, მოხსულიყავი ამდენ სხვადასხვა მუსიკოსებთან, ორკესტრთან, გემუშავ, ასე შემდეგ. და ახლა მე მინდა, არ აქვს მნიშვნელობა, როგორ დამთავრდება, რა თქმა უნდა, დღევანდელი დღე. 2021 წლის გაზაფხულზე ვაკეთებთ დათო დოიაშვილის მუსკომედიაში ძალიან მაგარ მიუზიკლს და იმ არტისტებთან ერთად ვაკეთებ, ვისთანაც მე მაქვს კოლაბორაცია ბევრი არიან და იცით დაახლოებით, ხო, ვინ არიან და მე მინდა, რომ ერთ-ერთი მთავარი როლი ქონდეს მას. რამაკარია! შესანიშნავი შეთავაზება მიიღო. მეც მაქვს შეთავაზება ეგეთი. გისმენ? ეხლა ნატო, ჩვენც გვაქვს კიდევ ასევე ჩემი ამავე თეატრში კიდე ერთი როლისთვის ვთავაზობთ. ანუ აღარ დაურეკავს, იმიტომ რომ უკვე ყველაფერი კარგად არისო და არა დაურეკავს. მოკლედ ძალიან დიდი მადლობა. ახლა მოდით ქულებით დავწეროთ, აი ნიკას ტექსტის მერე არავის ცხრიანი არ მოუვაზრათ, რომ დაწეროს და ასეც არის 10 10 10 და 10. ია ირაკლი, 10 ნატო, 10 გიორგი, 10 და ნიკოლოზი 10. 40 ქულა 69 ქულა არის მემეს ცხოვრებაში.